აქ გვინდა დანა. ოუ, წითელმა ჩაიარა. დანა, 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 პლიზ, პლიზ. ეს კაის ნიშანია. კამან. ოუ, კიდე ბიჭო. ვე, კიდე წი. რა ხდება? მინდა გაცურათ. ოუ, ისეც არა. დაიწყოთ. მოკლედ მეგობრებო, ბონუს ტრეიდაფი. ეს ფაქტიურად იმდენი არის, რამდენიც დრაგონორის დაგდების ალბათობა იყო. ძალიან პატარა შანსი. გთხოვა ეს არ გამასწორა. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2G და დღეს იკუშასთან ერთად ქეისოფენგის ბომბა ვიდეოს წარმოგიდგენთ, სადაც ძალიან მაგარი სიახლეები გვაქვს. Hello იკუშ, G1 გამოიყენეთ ამიერიდან ახალი პრომოკოდი გვაქვს, რომელიც არის ჯადოსნური და მასზე უკვე მიმდინარეობს 10 დანის გათამაშება. ლინკი არის გათამაშების აღწერაში, გადადით გაეცანით დეტალურად. ასევე ლინკი არის აღწერაში, რომელიც არის ჩემი რეფ ლინკი. აუცილებლად დიდი თხოვნა არის, რომ დააკლიკოთ, გადახვიდეთ, გაიაროთ ავტორიზაცია თქვენი ნიკით CSGO net-ზე, ეს მე ძალიან დამეხმარება. ხო, 10 დანის გათამაშებაზე უკვე გითხარით, რომელშიც ჩაერთეთ, ვინც кейსებს ხსნით, ხოლო ვინც არ ხსნით кейსებს და უბრალოდ უყურებთ ვიდეოს, მოგწონთ ერთობით და თან ლაიქებთ და არ ღიცხავთ გამოწერილი მათთვის კომპიუტერის გათამაშების ვიდეო დაიდება მომდევნო კვირაში, ასე რომ ყურადღებით იყავით, ზარისხილები გააქტიურეთ, რომ არ გამოტოვოთ ვიდეო, რომელიც ძალიან ბომბა იქნება. აი ბიჭო, რა ხდება? აპგრეიდებს აკეთებს ბიჭო? ძალიან ერთი წამ. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში მე დაიკუშან ბევრი ვილაპარაკეთ და მეუბნება, რომ სპირიტის кейსიო სახეს გააძრობს შენ кейსო. დავაი, 5000 ფულა გვაქვს, რაც ჩელენჯია მეგობრებო. $700 არის. ასევე გაბენთან წავალთ ამ ვიდეოში და იმედი მაქვს, რომ გაბენს ახეს ავაძრო. ეს სუდის ფლა არის. ეს დრაგონ ტატუ ძვირი არის, ე. ა, არც ისე, ხო? შევინ. გაგძლიგიო. ხო, არ ეყიდო. დავაი, 700. წავიდა. ნახოთ, იმედია, რომ ლამაზი რაღაცები დავარდება. დანაგაის. ა, რა უნდა გითხრათ? ასევე გაბენთან მეუბნება ირაკლი, რომ სუვენირ პეკიჯები არ გახსნათ რა. кейსები გახსენიო რიპ დაიდისო. ბოლო кейსი რომელიც არის და აჭო ემერალდის დანებს და ბატერფლაებს დააქტივე. მე ვობლევი რომ არა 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 ზრია. სუვენირი მინდა. სუვენირი სუვენირი. ეს ძალიან საინტერ 700 ქულა. სუვენირია. 700 ქულა არის და არა $700. 1 დოლარი უდრის 19-ზე, ანუ აქ ქულები რაც არის 7-19-ზე უდო. კარაფიტი შენი. არა, ჰაიპერბის დაჯერდი ახლა რა. თან წაგებაში წადი. არ არის პრობლემა. კარგია, მეგობრო, მე მიხარია, ირაკლიო დღეს ახლა кейში გაიკარსება, თან დაიბუსტება, მე გადავალ, მე ჩემ кейში დავაგდებ კარგ რაღაც. ჰაიპერბისტი, ბრავო. ჰაიპერბისტი ძალიან კარგი. ოპა, გვათალი წაგება იყო, ძალიან მაგარი. 7500 დააგდო, მაგრამ ოკეი. კარჩე, მოძველი. 5 მოგიძველი და მე მგონი ახალი უნდა დააკეთო кейსი რა. შენი кейსი არ არის, მაგრამ მე მგონი ახალი უნდა აირჩიო რამე რა. ჯობია, ეც მაგას ფიქრო. ეხა დანის кейსი თუ. ვაში ეცალო თქო. ეხა დანას. მე მგონი ჩემი кейსი უნდა აირჩიო ირაკლი. ამის მერე ჩემი кейსი უნდა აირჩიო. მიდი, მიდი, ბაზარი არა, ეხა შენი кейსი, მიდი. დავაი, რამდენია? 5000 ქულით 3700. ეხა ჩემ кейსში შევდივარ 3700 და გამოდივარ 10000 ქულით, მეგობრებო, ძალიან მარტო. ბაზარი არა. არა, 14000 ქულით, მეგობრებო, ძალიან მარტივია. ეხა დანები დაყარეთ, მაო. თან წაგებული მაქვს, მიდი, მიდი, მიდი. ოკეი, ეს არ არის არაფერი. 300. და წაგება, მაინც წაგება რო ვითხარი ეს. კი ბატონო, კი ბატონო, არ დამიმალო, მითხარი პირდაპირ. მე პროსტა დავითვლი მე პროსტა კი. მისმინე, როგორი განწყობა გაქვს გამენთა რომ გადავიდეთ? ძალიან მაგარი, რაღაც გული კარგს მიგრძნობს და რა. ხო, დავაჯახე სუვენირ პეკიჯებს, кейსებს. აუ სუვენირი რომ მოგივიდეს კიო. სუვენირი ABP ან კალაშან M4 რომ დავა. ჩათვალე ორმაგიფასია. მაგრამ ბიჭო, ეხა აქ მე მინდა რომ რაღაც არ შევრცხვე რა. თან ახალი პრომოკოდი გვაქვს რაღაცა და არ მინდა რომ შევრცხვე. ერთი. რაღაც დროს მახსენე. ქემიკა. ხო ხდები. ხო ხდები, სადამდეც მივდივართ. სადამდეც მივდივართ, მე მგონი ავალთ G100-მდე, ხო? აი ქემა. მაში, მაში სადამდე ავედით ვის გახსო. და წერი თუ მოიჭვირი ცოტა. ბიჭო, ყველაფერს ვაკეთ რა. ეხა გაბენის ტროსიქსაც დავაკეთე. ერთი აკიჰაბარა თუ არ დავარდა, დარხეული მაქვს. აა, ისეც არ და ითნი. ძალიან ცუდად არის აქ. წავედით, ეხა 3500-ით მინდა გითხრათ, რომ საშინელი. ამოყირებული დანები გახსენე. არ მოგივა? კი, როგორ? წავედა. მიდი ერთი დანა მაქვს გაისრულე ჩემი. ერთი დანა, ერთი კარამბიტი დააგდოს არაღაც. ბაზარი არა. არ გვეჭინება არც. აუ, კალაშა. კალაშა არ არის ცუდი, $50. აქ შეგრეიდები რა ვაკეთებს მაგით, ე? 300. ოკეი.
600-300 დააგდო. ნახევარს აგდებს, ბიჭო. ერთი დანა, კაი დანა, კაი დანა რამე, კაი. ლორი რაღაცა, კაი კარი. ძლივს რაღაცა? ძლივს. ძლივს რაღაცა ხნა. გაყიდე ჰოგაუში. და ორიც. არ უნდა გავუყოთ. არა, ორი უნდა გეტრიალებინა, გიო, მე თუ გითხავ რა. ხო. სასტავი, რეფერალურ ლინკზე გადასვლა არ დაგავიწყო. ეგარი. კაი, ბიჭო, ისაკეთებს, ბიჭო. გავყიდი და 3 დავატრია. ვაი, გურით, დაგვაქამდე კომკონი, გიო. ორი ცალი. ეს რა არის, ბიჭო, რატო არის გაურებული? ენებია ეგ. აა, ორივე მე დავაქტე. გაურა, გაურა, გაურა. ოპა. კაი, ეს 300, ეს 900, კაი. ხო, აი ეს არ გამასო რა. აი, აი ხა დაგდი 3 ვიდანა, გთხო რა, მიდი რა. აი, ყველანი თუ დაალაიქებთ, უეჭველი დაგვიქნებს. აშუაში რა, მიდი დაალაიქეთ. ნახე რა დენები დაყარე, გიო მაგ შეხედე. ხო. კოლექცია. ჩემი არის. არა. არა, ღმერთო, არა. გავიდა კაბა. ნახე, ბიჭო. კაი. კონტრაქტში წავიღოთ ესე. ეს 350 ქულა. ეს რა არის, ძმაო? კაი, მოდი 1000 ქულაზე. აი, დაყარა. კი ბატონო, დააგდო იქ. აუ, ჩი. აი, ეს ხო იმენა. ეს ხო იმენა საშინელება. მინდა გაყიდე ვაფშე დავატკეთოთ ყუთი. არა, არა, ეს მიმიგრძნობს გული. ჩი. აბაგარეთ. აბაგარეთ. შემი ბუმში. წაუ ბუმში. იმედია ხა, აუ, ის კალაშავინდა, ბიჭო. 3000 ქულა. ეგ თუ არა. გამოჩნდა. აი რა არის ხა ეს. მოგ ახრა ეპიკო ბარათი. 50 ქულაო, ბიჭო. ოი, ბიჭო. ბიტი ბიტი ბიტი. აუში. კაცო, კარგი. არა და შეეძლო. აი ეს. აი ნახეთ. ბაზარი არა. არა, ისეთი რომ გავაკეთოთ 1%-ში. 1% გოქი რა კიდე. დავითა. ფუშე. ბაკ. კაროჩე. წავაგეთ, მაგრამ იმედია გაბენთან არ წავაგეთ. მოკლედ, ესეც დაპირებული ფეკიჯების სუვენირის, რომელშიც ამოდის აი თუნდაც ეს კალაშა, ფექტორი ნიუ არის $2000 და ასევე SM4. ძალიან მაგარი ფეკიჯი არის, რომელიც დაიდროპა ნავის და G2-ს თამაშის დროს ფინალში. ასევე გვაქვს 20 кейსი, სადაც აი ამეებს გავხსნით. იკუში, შენი არის იდეაში ეს AK თუ დავაგდეთ ეგრევე გიგზავნი. შენი არის ესე იგი ეს кейსები და ჩემი არის ფეკიჯები. მოდი დავიწყებ მე ამ ფეკიჯი. 10 ჩოჭი გიგზავნი. წავიდა. წავიდა. ვალეშიკო, ბოლომდე ვალეშიკო. ვიდეო, მიდი. მიდი და ვისისა და კროს ნახე. დავა, აი ეს. ეგ ერთი ვიდეო. ეს ორი. ეს ორი. მიდი თხო, გაიგის კომ. გაგი, შეიძლება. მიდი სამი. Come on. აუ, ხმაის გადადი, ბიჭო, ბანძობა იყო. $5. დავა, მიდი ხო. მიდი. ოჰი, მე იმენა მჯერა თითქოს უნდა დავაგდოთ, ბიჭო. აი ეგ, აი ეგ პონჩი ვარ მეც რა, აი რაღაცა აი. დანა არ ამგონია რომ დავაგდოთ. ე, ფერადი იყო. აჰ, ბიჭო. დანა არ ამგონია რომ დავაგდოთ, მაგრამ რაღაცნაირად მჯერა რომ იმას დავაგდებ. აი აქ კალაშას დავაგდოთ. უეჭველი კალაში. ამეების კონტრაქტი არ ტეფდება. მაგიტო ღირს ესენი ნაგავი. იმენა უფასო არის. ცენტები ღირს. რამდენი გვაქვს? 1 2 3 4 5 6 7. 3 ცალი. იგი რა წავო და პე 90 მაინც და. პე 90 ბანძობა არ გვინდა. და ჩე უარდეთ ხი? კი, ფექტორი ნიუა, ბიჭო. ესე იგი 8 ცალი, 2 დარჩა. მეორე, მეორე ფეკიჯი. სუვენირი. აჰ. აჰა, გამოგიგზავნი. ფექტორი ნიუა არის და. მინდა გაცურათ მინდა. დაი შეიძლება გენცე გამოგზავნოს დაიგაცოს. ე გარი, 10 ცალია გიო. ოკეი. წავიდა 10 кейსი და უბუსტოთ. მიდი ერთი გააოცე პატიციონები. დანა დაგვიგდოს ახლა ბატერფლაი. აგე, შეხედე, ფერადები მაჩაიარა, შეხედე. ბიჭო, ეგ ფერადები ბანძობა. ჩვენ შეიძლება ჩეს. ეს ორი. მოიცადე ახლა ნახე შენ. აა, გრძოლები შეიძლება ბიჭო. აა, იგი. აი, სიავაცე კვებრა. აი, ოუ, ბიჭო, გოიცა. ეს რა? აი, სტატრეკი მინიმალია. მინიმალი. ეს ღირს
10 დოლარი. აშკარად ეგ кейსი იმარჯვებს ეხა. 6 დოლარი. 6 დოლარიც მოურაგი. ოა. დანა გვინდა უეჭვი რა. აქ გვინდა დან. ოუ, წითელმა ჩაიარა. აი, წითელი. დანა, პლიზ. ეს кейსი ნიშანია. кейსი ნიშანია ეს გიო. ეს кейსი მოგან მიგანიშნებს რა. ფოხტები. მიმანიშნოს, მედი. მედი. გიჟურად მიმანიშნე. თუა გაგიჟები სამგონი. არა. არსი. სტატრეკი მინიმალი ისე. აი, როგორი რაღაცაა. ბანძობები ვარდება რა. კამან. ოუ, კიდეც ბიჭო. ვეი, კიდეც ბიჭოლი რა. რა ხდება ეს? მინიმალია. აი, ორმა იქიმ ჩაიარა და. ხა, ძალიან ბევრი არ გავს. ერთი დიგლი იყო, ერთი AK. ოო, ხო. თუ AK. არა. აუჩ. კიდე სტატრეკი. Please. Fuck. ჯორა. მოდი აი ესე გავხსნათ. დააფარო. აგიო. ხო. აგი. არა, დაუბრუნდეთ. 5 ცალს გავხსნი. 1. აზარია და. დიდი. კამალე შეგოთვა ბოლომდე რა. აი, ხუ შეიძლება. აქ ძართულია გიო. ამაში ძართულია. რა უნდა მოხდეს ყველა სპეციალ. დაჟე აქ რა ჩაიროს, რა ვიცი. ეს ორი. უნდა წდება ალბათ. შესაძლოა. აი, საკმაოდ ბევრი. მიდი. ეგაც 5 გია. 1 2 3 4 5 6. აჰა. მიდი ბიჭო, ერთი გაის. გეიბე. აი, ეს გვინდა რა. უეჭველი. მიდი. ეგ ხო ქონდა გია დრე. სუვენირი არ მქონია. ნახეთ ეგ. რა კარგად ხომ არის? ნავისა ნახე წინა. წინა. ნავიჯი თუ კარგი განლაგება არ და კარგი არის ძალიან. რა იღირებ? 2 დოლარი. სუდი არის. დავაი 5 ცალი кейსი. დიდი ბიჭო, ავაჯანჭყარო. დიდი რა. აი ეს ავაჯანჭყაროთ. ავაჯანჭყაროთ. 3 3. აი ეს ავაჯანჭყაროთ. ამის ვერ გახსენ მე-4-ს მე-5-ს. ოკეი. ნახვთობა. მიდი. 4 და 5. 5. Fuck. არაფერს არ აკეთებს. ნახე. არ ვიცი რა იქნება. აა, და რამდენმა ჩაიარა ბიჭო რა. ეგ თაფადია თუ რა. ეგ წითლები არც გვინდა, იაფიღირს ძალიან. 50 დოლარები აქვს. ანუ ის კალაშა და რაღაცეები. 5 დარჩა. წავედით 5 ცალ ამაზე. და მე ისევ დაუბრუნდეთ. ნუ ჯერჯერობით იმარჯვებ. მარა დღეს მე მგონი ჩვენი დღე არა. ბიჭო ეს და. ნახე, აი პროსტა აი იმენა რები, რებს აყრის პროსტა აი გავი რა. წავედა. პლიზ. გეიბენ. იგი ბიჭო რაღაც სერიოზული და ბიჭო. რამდენი გახსენით? ნახე, შეხედეთ, შენ ყველა ფერმა ჩაიარა აქ. ერთ ცალს დავიდე ბოლოში. მან დრო დაგივარდეს, აი ლურჯი ფერმა ჩაიარა ეხლა, აი ლურჯი დრო დაგივარდეს. კონტრაქტი შეგიძლია? ვერა. მაინც სუვენირები არ კონტრაქტები. აბა დავაი. რას იზავს ბოლოსთვის? აი ბოლო кейსები შევაჭრე. კამან. თითო თითო რო არჩევა? ხო. სამი დარჩა. Come on. კარგი. ეგაც კაია. მინიმალურია. ეგაც კაია, ძმაო, რა გინდა. ура რაობა ჯობია. ძალიან უკმაყოფილო ვარ ირაკი. დანა. 1 кейსი და ეხლა როგორ გახსნა? გეიბენ. აბა გეიბენ. ეკრება ხა ნავი და ის. აუ, თუ და ნავი და რა ლამაზი იქნება. Come on. არასდროს ვიყიდი, არაგი. აუ. არასდროს ვიცი, არასდროს. თავია დააკდოს. კარგი, ეხლა შეგვიძლია რომ ბატერფლაი დავაკეთოთ, ნახე? Easy butterfly. Butterfly. ეგ არის. ეგ დანაკი. Come on, butterfly. Come on. Butterfly. Butterfly. Fuck you. Okay. ბიზონი. კარგი. Trade-ups გავაკეთებ ხა? აჰა, easy contract-ი.
დაოტიანი. ეხლა მე დავითრევ იმას, რასაც ვამბობდი და ტრეიდაფს გავაკეთებ. აა, ტრეიდაფი. მოკლედ მეგობრებო, ბონუს ტრეიდაფი, სადაც შეიძლება Factory New Emerald გლოკი დავაგდოთ. აქ ნებისმიერი გლოკის დაგდების ალბათობა Phase 1, Phase 2, Phase 3 და Phase 4 არის 16%. ასევე 16% არის, რომ Emerald-ი დააგდოს. ეს ფაქტიურად იმდენი არის, რამდენიც Dragon Lore-ის დაგდების ალბათობა იყო. საერთოდ M4-ს არ ველოდებით და პრინციპში მაგარი წაგებაც იქნება და არც გვაინტერესებს საერთოდ. გვაინტერესებს მხოლოდ და მხოლოდ ეს 16%-იანი Emerald გლოკი, რომელიც ადრე ფილტესტიდი მე დავაგდე, მაგრამ ეხა იმედია, რომ აი ასე მაგრად გაგვიმართლებს ჩვენ ტრეიდაფში. სოთორი ბიჭო ის. აჰა, აი. აჰა, ეგ არის. ეგ არის. აბაში იცი. აბა, მოემზადოთ, დავითვალოთ. 10, 9, 8, 7, 6, 5. ძალიან პატარა შანსი არის 4. 3. ეგ არის. ეგ არის. საოცრება იქნება. 1. დრაკულურია ფაქტიურად ხوار ხატა ბიჭო და აგდე. ნახე შეხედე. ვიქტორი ნიუ 0.02. ბატერნი ბიჭო 0 აქვს. What the fuck? ნახთა მაშინ ახიაბა. ძალიან მაგარი იქნება. ხوار ხატაო. მარა $3000 აქვს შეჭმული. ხوار ხატაო. მალადეც მაო. მალადეც. ეს არის ძმო. ამას შეხედე. შეხედე ბიჭო. ხوار ხატაო. ძანგი ჯობა. მარა, სკილებს მოვა. არ მექონა, ბრატ. არც ვიარ მექონა, აი ყველას ფიცავ არ მექონა. აუ, Dragon Lore-ზე გაგხარებოდა ესე რა. იმიტომ რომ მე ისეთ შანსები იყო შეგვიც, რომ გაიგე, გაიგე, აი ეს რა. უჰ, მაგრად დავასრულეთ ეს ვიდეო რა. მოკლედ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხები და მაგრად მოვიხოდეთ. დროებით სასტავ, დროებით. 1 არ დაგავწყდით.